გუშინ მოხდა ამბაზრზენი ფაქტი. ფაქტი, რომელსაც ალბათ არავინ არ მოველოდით. 200 კაცით, 200 პოლიციელით ბორკილებ-დადებული გამოიყვანეს ღვაწროსილი პედიატრი, პედაგოგი, მეგობარი, უამრავი პედიატრიული ახალგაზრდობის აღმზრდელი, კაცს, რომელსაც გადარჩენილი ყავს ათასობით ბავშვი და ამ ხელისუფლებას ერთი ნატაბალი ტვინი რო ქონდეს თავში, ეს კაცი ბორკილებ-დადებული კი არა, ხელის გულზე უნდა ატაროს. იმიტომ რომ მისი ღვაწლი, მისი დამსახურება წარმოუდგენლად დიდი არის. აქ ვინც ვართ, ექიმები წარმოდგენილები, ჩვენი უმეტესობა ბატონი გოგის გაზრდილია. პირადად ჩემი მასწავლებელიც იყო პედიატრიაში და ასისტენტი იყო. ვინც იცნობს ბატონ გოგის დამეთანხმება, რომ ამ ადამიანში ერთი ნატამალი აგრესიის, ერთი ნატამალი არ არის იმისი, რომ რაღაცა გააფუჭოს. მას რაც ამოძრავებს არის პატრიოტიზმი, ამ ქვეყნის სიყვარული, ამ ქვეყნის უკეთესობისკენ შეცვლა და სწორედ ეს არის მისი დანაშაული. დღეს ხელისუფლებამ გადმოგვიგდო ლუკმასავით, რომ გირაოთი ათავისუფლებს ბატონ გოგი ჩახუნაშვილს. ეს რას ნიშნავს? რომ კი ის დამნაშავეა, მაგრამ მიზეზთა და მიზეზთა გამო უშვებთ გირაოთი. ნუ რას უკაცრავად ბატონებო, ნუ რას უკაცრავად. შორს თქვენი ბინძური ხელები, ივანიშვილისა და ბინარაძის ბინძური ხელები ექიმებისგან და კერძოდ კიდე ბატონი გოგი ჩახუნაშვილისგან. ჩვენი კოლეგა არის უდანაშაულო და ჩვენ ქართველი ექიმები თავს მივცემ უფლებას და მათი სახელით ვილაპარაკებ უმრავლესობის. მოვითხოვთ, რომ გათავისუფლებული იყოს გოგი ექიმი პატიმრობიდან, ჯერ ერთი იმიტომ, რომ თუ რამის გამოძიება გინდათ, შეგიძლიათ იძიოთ და ეს ადამიანი იყოს სახლში და მიხედოს თავის ოჯახს, მიხედოს თავის პაციენტებს და მიხედოს თავის ჯანმრთელობას და მერე თუ რამე გაირკვევა, რაშიც ძალიან ეჭვი გვეპარება ყველას, მერე შესაბამისად პასუხისმგებლობას არც ერთი ჩვენთაგანი, რომელიც აქ ვდგავართ, მიუხედავად პროფესიისა, არ გაურბივართ. ამიტომ ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა არის ჩვენი კოლეგის გათავისუფლება. არანაირი გირაო და არანაირი საპატიმრო გირაო. არ არის ის კაცი ტერორისტი და არ ჭირდება მას ციხეში ჯდომა. გამოიძიეთ რისი გამოძიებაც გინდათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და უკაცრავად ემოციებისთვის. მეგობრებო, ძალიან ცუდი ამბავი მოხდა წუხელ. აქ საბჭოთა რეპრესიებზე იყო საუბარი, მაგრამ როგორც ჩანს, ძალიან უნიჭო ვერსია გამოვიდა საბჭოთა რეპრესიების. უნდოდა ჩვენი დაშინება, მაგრამ ხო ხედავთ, არავის არ ეშინია ამათ. ეს კიდევ რისი ნიშანი იყო ჩვენთვის, რაც ოპტიმიზმის საფუძველს მაძლევს. ესენი არიან ტერმინალურ ფაზაში, იმიტომ რომ როგორც კი მიადგები საზოგადოებაში ყველაზე დაფასებულ ფენას, ყველაზე დაფასებულ კასტას, ექიმებს და მათ შორის ძალიან ცნობილ ექიმებს, ეს ნიშნავს, რომ არეული გაქვს უკვე ყველაფერი და ძალიან გიჭირს და ვეღარ აკონტროლებ საკუთარ ქცევებს. ამათი ამბავი არის მოთავებული. მე გოგის და ყველა პოლიტპატიმარს ვუსურვებ მხნეობას, მათ ეს არ აკლიათ, აქაც ხელისუფლებამ წააგო და ჩვენ ძალიან მალე ეს ქვეყანა გვექნება თავისუფლები, თავისუფალი, ეს ხალხი, ვინც ეხლა ეგრეთ წოდებულ მთავრობაშია, არის სრულიად არალეგალური და არალეგიტიმური და მათ მოევლებათ, ჩაბარდებიან ისტორიას და ჩვენ გავაგრძელებთ სიარულს ევროპისკენ, რისიც ესე ეშინია ამ გაუბედურებულ რეჟიმს. თავისუფლება პოლიტპატიმრებს, თავისუფლება გოგი ჩახუნაშვილს.